ასე გამოიყურება ხმაღალეს ობიექტით, ხევანდელი მდგომარეობით, ხედავთ რომ მართლაც და ამ ყების ავტორები არიან ლაშა გუბილი ადამიანის მიერ, ესენი არიან ვახტანგ და მარია ჩეულიშვილები. ისთვის და ინვესტიციები ჩაედოთ შენება და თუ ბინები გაიყიდებოდა იმაზე ნაკლებაში. ჩვენ ამას ვცნობთ იმით, რომ ცენტრი ჯგუფის ხელოვანი კონტრაქტის სასამართლო გადაწყვეტილების დღევანდელი დღიდან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო იწყებს ანტიკორუფციულ კვირეულს და პირველი პრეზენტაცია, რომელიც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ქონოდა, არის დაკავშირებული იმ სკანდალურ პროექტთან, რომელსაც ახორციელებდა CentPoint ჯგუფი. ამ პროექტის შეუსრულებლობის შემდეგ დაახლოებით 30 ადამიანი დარჩა ბინის გარეშე და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი რჩება იმასთან დაკავშირებით, თუ რატო ვერ მოახერხა CentPoint ჯგუფი და შემდგომ უკვე დექსუსმა თავისი ვალდებულებების შესრულება, მიუხედავად იმისა, რომ ამ პროექტის ფარგლებში მათ დაახლოებით 310 მილიონი დოლარი მიიღეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი პრობლემა არის ასევე დაკავშირებული იმასთან, რომ სამართალდამცავი ორგანოები თავის დროზე არ დაინტერესდნენ ამ ფაქტით. ძალიან და ჩვენ ვფიქრობთ, რომ პრობლემა იმაში იყო, რომ ის ადამიანები, რომლებიც CentPoint ჯგუფს ხელმძღვანელობენ, ისინი დაკავშირებული იყვნენ ხელისუფლებასთან და ზუსტად ამით იყო განპირობებული ხელისუფლების მხრიდან ესეთი შერჩევითი სამართალწარმოება, ასე ვთქვათ, რადგანაც ჩვენ კვლევაში ასევე მოყვავს მაგალითები, სხვა მაგალითები, როდესაც ადამიანების პასუხისგებლობა მაშინ დადგა. ჩვენ ჩავიბარეთ CentPoint-ი მართვაში, ანუ ჩვენ მართვაში ავიღეთ გარკვეული ვადით, სამწლიანი კონტრაქტი გვაქვს დადებული. ანუ ჩვენი ამოცანა ამ კონტრაქტის ფარგლებში არის, რომ ვახდინოთ კომპანიის რეაბილიტაცია. ანუ ფაქტიურად გაკოტრებული CentPoint-ი უნდა მოახერხო და რაღაცნაირად გამოიყვანოთ ამ მდგომარეობიდან. თვითონ ზოგადად ხა ამ ასე ვთქვათ შეკრებას რაც შეეხება მივესალმებით ნამდვილად ტექსტს, იმიტომ რომ ნებისმიერ მესამე მხარე, მithumetas რო ეს არასამთავრობო ორგანიზაცია, მე ვფიქრობ უფრო მეტ ტრანსპარენტულოს, უფრო მეტ ასე ვთქვათ სიცხადეს შეძეს მთელს პროცესს. ხალხი ალბათ კიდე ერთხელ გაიგებს თუ რატო მოხდინა მდგომარეობაში. ჩვენ დაგვეხმარება ტექსტს იმაში, რომ უკვე რეაბილიტაციის პროცესი უფრო გამჭვირვალეთ მოხდეს და ნუ ხალხი კიდე ერთხელ მიხდება საბოლოოდ, რომ ის ფორმულა, რასაც ტექსტს თავაზობს, არის ერთადერთი სწორი გზა ამ მდგომარეობიდან გამოსვლისა. მე ვარ დაზარალებული ყოფილი CentPoint-ის ეხლანდელი ტექსტს. მივდივარ ყოველთვის და მეუბნებიან, არა ჯერ არა ვარ სააკაძაზე შესულები. თან მანამდე მქონდა ხელშეკრულება დადებული ხოშარაულის მესამე ბლოკში, რომელიც არც ის არის საერთოდ არც აშენებული, არც არ არსებული. მთელი CentPoint-ი ისევ. ეს მთლიანი თანხა წარმოადგენს 120,000 დოლარს, რომელიც გადახდილი მაქვს CentPoint-ში, მაგრამ დღესდღეობით ყველაზე მეტად დაზარალებული ვარ იმ სხვაობით, რომ არც არაფრის შემოთავაზება მაქვს დექსუსისგან, არც არაფრის იმედები მაქვს თან დექსუსისგან და ვარ ჰაერში ჩამოკიდებული, სადაც კი მივდივარ, დაჟე ჰაერიც კი არა მაქვს მათგან ნაყიდი.